ვიზა ლიბერალიზაციის დაკარგვის ზღვარზე რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს პროცესს მოქალაქეებსა და ბიზნესზე გიყვებით რამდენიმე წუთში. კახაკალაძე ამბობს, რომ პროგრეს ბანკის საქმესთან დაკავშირებით გამოძიება მათი ინიციატივით მიმდინარეობს. არიან ადამიანები, რომლებიც კონკრეტულ პირებს სხვადასხვა საკითხით აშანტაჟებენ, ამბობს კალაძე. საქართველოს დერეფაში ტრაილერების მიერ გადახდილი თანხა 9 მილიონით 155,90 მილიონ ლარამდე შემცირდა. თბილისში არასწორი პარკირებისთვის გამოწერილი ჯარიმებიდან 11 თვეში ბიუჯეტში 14 მილიონ 699,000 ლარი შევიდა. გასულ წელს ჯარიმებიდან 16 მილიონი იყო ამოღებული. წინა საახალწლო პერიოდში წიწვოვანი ხელმძღვანელების მოპოვება ტრანსპორტირებაზე მკაცრი კონტროლი მიმდინარეობს. გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტი მოქალაქეებს მოუწოდებს არ მოიპოვონ უკანონოდ წიწვოვანი მცენარეები. მოგესალმებით, ეს BMG რეგიონის წამყვანი ბიზნეს მედია სააგენტო საქმიანობებს BMG-ს გუნდთან ერთად ნინო ტაბეტაძე წარმოგიდგენთ. საქართველოს დერეფანში ტრაილერების მიერ გადახდილი თანხა 9 მილიონით შემცირდა. სახელმწიფო ხაზინის მონაცემებით წელს 11 თვეში ბიუჯეტში გზად სარგებლობიდან 155 მილიონ 400,000 ლარი შევიდა, რაც 5.9%-ით ნაკლებია შარშანდელ მაჩვენებელთან შედარებით. ამასთან წელს ნოემბერში საქართველოს დერეფანი 38,875 ტრაილერმა გამოიყვანა, საიდანაც გადასახადის სახით ბიუჯეტში 13,6 მილიონი ლარი შევიდა. მთლიანობაში წელს საქართველოს გზები ტვირთის გადასატანად 444,000-ზე მეტმა სატვირთომ გამოიყენა. გადამზიდავების შემცირების რამდენიმე მიზეზზე საუბრობენ. ნეკა გაზდელიანი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ეკა, რა ტენდენციებია წლის ბოლოს გადაზიდვების სექტორში, რა საცხადებენ ბიზნესის წარმომადგენლები? მოგესალმებით, ნინო. სახმელეთო გადამზიდავთა ასოციაციაში აცხადებენ, რომ ზრდის ტემპმა შემცირება დაიწყო გასულ წელს და ეს იყო საგანგაშო სიგნალი, რადგან მოსალოდნელია ვითარების გაუარესება. რამდენიმე მიზეზს ასახელებს ამისთვის ასოციაცია. პირველი ეს არის შუა დერეფანში არსებული ბარიერები, ფასი და დაყოვნება, რაც საქართველოს დერეფნის კონკურენტუნარიანობას აქვეითებს. ერთ-ერთი მთავარი შემოფერხებელი ფაქტორი, როგორც ისინი აცხადებენ, აზერბაიჯანის მიმართულებებზე არსებული დაყოვნებებია. დასავლეთიდან მომავალი ტვირთები უნდა გადავიდეს აზერბაიჯანის სატრანზიტო გზით, საბორნე გადაზიდვებზე, სადაც დიდი დაყოვნების პერიოდია, შესაბამისად დაახლოებით 20-დან 25 დღემდე პერიოდი სჭირდება ბაქოს საბაჟო ტერმინალებში ბორნის მოლოდინს, რაც აყოვნებს გადაზიდვის ისწრაფეს და აზვირებს ფასს. ვითარებას კიდევ უფრო ართულებს ყაზახეთში განხორციელებული საკანონმდებლო ცვლილება, რომელმაც ქართულ გადამზიდავებს სერიოზული დარტყმა მიაყენა. ახალი წესით სხვა ქვეყნიდან წამოსული ტვირთის გადატვირთვა მესამე ქვეყნის, მათ შორის ქართულ ავტომანქანებზე აიკრძალა, რამაც ბაზრიდან უამრავი სატვირთო ავტომობილი ჩახსნა. ჩვენ მქონდა ესეთი პროექტები და დაკვეთები, რომ მაგალითად ავიღოთ პირობითად გერმანიიდან საქართველოსამდე შემოიტანდა თურქი გადამზიდავი, მაგალითად ტვირთებს, ქართულ საბაჟო ტერმინალებში ეს ტვირთი განთავსდებოდა, საქართველოში გადაიტვირთებოდა ქართულ ავტომანქანას და ესე ხდებოდა ამის გადაზიდვა. ეს შეიზღუდა. ამ საკითხზე ახლა მიმდინარეობს მოლაპარაკება, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი დარტყმა იყო, როგორც გადამზიდავებისთვის, ისე ტვირთმფლობელებისთვის, ძალიან დიდი რაოდენობის ავტომანქანა ამოვარდა, ასე ვთქვათ, ამ საკანონმდებლო ცვლილებით ამ პროცესიდან და შესაბამისად ამანაც წლის მეორე ნახევარში იმოქმედა ძალიან ცუდი ნეგატიური გავლენა. სახელმწიფოს ვთხოვდით ბუნებრივი ინფრასტრუქტურულ ნაწილში დახმარებას. ეს გულისხმობს საბაჟო გამშვებ პუნქტებზე გამტარუნარიანობის ზრდას, როგორც კი სასაზღვრო გამშვებ პუნქტებზე იმატებს, ასე ვთქვათ, რიგები. შესაბამისად გამტარუნარიანობა იკლებს და დაყოვნების პერიოდი იზრდება, ძვირდება შესაბამისად გადაზიდვები. საბაჟო ტერმინალებში და სასაწყობო მეურნეობებში ისევე საბაჟო დამუშავების ოპერაციების გამარტივებას მაქსიმალურად და ამითი დროის შემცირებას, რაც საჭიროა ამ ტვირთების დამუშავებისთვის, გამგზავრებისთვის, ასევე დადებითი სიგნალების გაგზავნას უფრო მეტად და ხელშეწყობას სასაწყობო მეურნეობის განვითარებისთვის. რაგის მოთამაშეების განცხადებით, ტვირთების საერთო ნაკადი გარკვეულწილად სტაბილურია, თუმცა უშუალოდ საკონტეინერო გადაზიდვებში შენიშნება კლება, რაც თვალსაჩინოა და რაც განსაკუთრებით უჩვეულოა საახალწლო პერიოდისთვის. კლება ყველაზე მეტად ჩინეთიდან მომავალ საყოფაცხოვრებო და სამშენებლო ტვირთებს შეეხო, რაც რეგიონში არსებულ ეკონომიკურ სირთულეებზე მიანიშნებს. გარდა ამისა, ლოგისტიკური კომპანია Softmar საქართველოს ხელმძღვანელი ჩვენ დასაუბერში ყურადღებას ამახვილებს იმ სახიფათო ტენდენციაზე, რომელმაც ქართული სატრანზიტო დერეფანი მეორადი ავტომობილების გადაზიდვის, ასე ვთქვათ, მძევლად აქცია. მისით მეტ საკონტეინერო ბრუნვის 80% სწორედ ამერიკიდან და ევროპიდან იმპორტირებულ ავტომანქანებზე მოდის და თუ კი ამ ტიპის ტვირთებს რაიმე სახის სანქციები ან საფრთხე შეეხო, ქვეყნის სატრანზიტო სექტორი მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე აღმოჩნდება. ეს არის ძალიან ცუდი ტენდენცია, იმიტომ რომ დაახლოებით 80%
უჭირავს ამას აი საკონდენსატო გადაზიდვებს ან ახმარი მანქანების გადაზიდვებს. ანუ რამე რომ მოხდეს და რამე და ევროპამ ამერიკამ რამე სანქციების შემდგომ დაგზავნოს ამ გადაზიდვა პარტიკულად აი მაშინ დაიწყება განგარში არა მაშინება კრახი და ეს სინამდვილეში მოსალოდნელია იმიტომ რომ ფონ დერ ლაინმა გააკეთა განცხადება რომ 2025 წელს საქართველოში დაახლოებით 4 მილიარდი დოლარის ავტომანქანების ერებულების აი გაიარა ტრანზიტულმა ტვირთმა ავტომანქანებს გულისხმობ დახმარი ავტომანქანებს ეს არის ძალიან დიდი რაოდენობა და არც კაზახეთს და არც უზბეკეთს არც ტაჯიკეთს ეს რაოდენობა ბუნებრივია არ ჭირდება სახმელეთო გადამზიდავთა ასოციაცია ამბობს, რომ ტვირთმფლობელები, რომლებიც ადრე რუსეთის დერეფანს სანქციების ან ეთიკური მოსაზრებების გამო არიდებდნენ თავს, ახლა ფინანსური წნეხის გამო ალტერნატივებზე იწყებენ ფიქრს და შესაძლოა დაუბრუნდნენ კიდეც ამ დერეფანს. საქართველოს კი მხოლოდ 2 წელი აქვს ეგრეთ წოდებული საშინაო დავალების შესასრულებლად. ეს გულისხმობს საბაჟო გამშვებ პუნქტებზე გამტარუნარიანობის გაზრდას, ტერმინალების განვითარებას და მესამე ქვეყნების ნებართვების, ასევე კვოტების დეფიციტის აღმოფხვრას. მადლობა დეიკა, გადაზიდვების სექტორში არსებული ვითარება ეკა გაზდელიანმა გაგვეცნა. თუკი ხელისუფლება პრობლემებს არ მოაგვარებს, საბოლოოდ საქართველოს შესაძლებელია სრულად დაკარგოს უვიზო რეჟიმი და მოხდეს იმ მესამე ქვეყნების სიაში, რომელთათვის ევროკავშირში სამოგზაუროდ ვიზა სავალდებულოა. ამის შესახებ ევროკომისიის მიერ გამოქვეყნებულ ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების მექანიზმის მერვე ანგარიშში წერია. 19 დეკემბერს გამოქვეყნებულ დოკუმენტში ისეც არის ნათქვამი, რომ ევროკომისია შეშფოთებულია ადამიანის ფუნდამენტური უფლებების სერიოზული დარღვევით და არაერთხელ მოუწოდა საქართველოს ხელისუფლებას მიიღოს მყისიერი ზომები პრობლემების აღმოსაფრთხებლად და შეასრულოს კომისიის რეკომენდაციები. ანგარიში მითითებულია, რომ საქართველოს დაარღვია ვიზა ლიბერალიზაციის დიალოგის ფარგლებში აღებული არაერთი ვალდებულება და ვერ შეასრულა ვიზის შეჩერების მექანიზმის მე-7 ანგარიში მოცემული რეკომენდაციები. გარდა ამისა, დოკუმენტში აღნიშნულია, რომ საქართველოს ასევე უკუსლა განიცადა სავიზო პოლიტიკის ევროკავშირთან დაახლოების ნაწილშიც. რა გამოწვევებს უქმნის პროცესი საქართველოს, მის მოქალაქეებს, ტურიზმს და ავიასექტორს, სადაც ზრდის კარგი მაჩვენებლები, მათ შორის ევროპის მიმართულებით მრავალფეროვან ავიარეისებსაც უკავშირდება. რისკებზე ვსაუბრობთ დღეს საქმის კურსში. Milky Travel-ის დამფუძნებელი სოფო დარბაიძე ჩვენი სტუმარი. სოფო, მოგესალმები. მადლობა რომ დრო გამოძებნეთ და შემოგვიერთდით. პირიქით, მადლობა. კარგი იქნებოდა უფრო სხვა თემებზე გვესაუბროთ, თუმცა უნდა დავიწყოთ ამ არასასიამოვნო ამბით. შესაძლებელია ითქვას, რომ ვიზა ლიბერალიზაცია იყო ერთ-ერთი მთავარი მონაპოვარი, რაც საქართველოს და მის მოქალაქეებს ჰქონდა ბოლო წლების განმავლობაში. რეალურად რა საფრთხეების წინაშე დგება ქვეყნის მოქალაქეები და ბიზნესი, მინდა ამ რისკებზე ვისაუბროთ. შესაძლებელია ეს არ არის მყისიერი რისკი, რომელიც შეიძლება უახლოეს თქვა კვირებში დაგვიდგეს, თუმცა პროცესი როგორც ჩანს რაღაც ტენდენციას ატარებს უკვე, იმიტომ რომ საქართველოს მხარე ოფიციალური წარმომადგენლები რაღაცა ტიპის დათმობებზე წასვლას როგორც ჩანს ჯერჯერობით არ აპირებენ. კი, ბიზნესით დავიწყოთ მოდით და ვთქვათ ის რომ რეალურად ბიზნესის საფრთხე არის ის რომ გაყიდვებზე ძალიან ცუდად მოქმედებს და აისახება ამ საკითხის ბევრჯერ ისევ ახლიდან წამოწევა, იმიტომ რომ ზაფხულის პერიოდში დაიწყო ამაზე საუბარი და ძალიან მკვეთრად შემცირდა გაყიდვები ნებისმიერი მიმართულებით, რაც ისეთ ქვეყნებს ეხებოდა, სადაც ამ შემთხვევაში უვიზო მიმოსვლა გვაქვს. ამიტომ ბიზნესისთვის ნებისმიერ შემთხვევაში დამაზიანებელი პროცესია და სულ ყოველ ჯერზე ახლიდან მოდის ეს ტალღა, რაც არის რომ საფრთხეები იმაზე რომ შეიძლება გაზაფხულიდან ან ზაფხულიდან მოგვიწიოს რაღაცა სავიზო საკითხებში დამატებითი ხარჯების გადახდა და ისედაც საფრთხის წინაშე დავდგეთ, რომ შეიძლება ევროკავშირის ქვეყნებმა არ შეგვიშვან, ამიტომ გაყიდვებზე ცალსახად გავლენას ახდენს. თუმცა რეალურად ჩვენ ტუროპერატორები და ადამიანები, რომლებიც მეტნაკლებად ამ საკითხში კომპეტენტურები ვართ და პრაქტიკები ვიცით როგორ არის, ვაცნობიერებთ იმას, რომ უახლოესი რამდენიმე თვე არაფერი არ მოხდება. განსაკუთრებით ანგარიშშიც ნახსენები იყო ის, რომ პირველ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში მოქალაქეებს ეს შეზღუდვები არ შეეხებათ და ის რომ გადაწყვეტილების მიმღებ პირებს და პასუხისმგებლობა ვიზზეც არის დაიკისროთ დამატებითი პროცედურების გავლა ვიზასთან დაკავშირებით და შეუჩერდეთ მაგალითად უვიზო მიმოსვლა, ჩემთვის პირადად როგორც ჩვეულებრივი მოქალაქისთვის ძალიან სასურველი არის და ნამდვილად ვისურვებდი, რომ ეს ადამიანები სავიზო რიგში ჩადგნენ და საკუთარ თავზე და საკუთარი პრაქტიკით მიხვდნენ და დაინახონ რამხელა დისკომფორტია, რამხელა ხარჯია და რამხელა რისკები ახლავს ამ ყველაფერს თან. რამდენიმე დღის წინ ვიყავი ამერიკის ვიზაზე შესული და
პირადად პირველად მქონდა ეგეთი გამოცდილება, რამდენიმე 10 წლეულია უკვე ვიზოდ დავდივარ და ძირითადად ჩემი სამოგზაურო ქვეყნებიც ის ქვეყნებია, სადაც ვიზა არ მჭირდება, ამიტომ რაღაცა ახალი გამოცდილება იყო ჩემთვის ამერიკის ვიზის ნაწილი იმ კუთხით, რომ გარდა იმისა, რომ დამატებითი ხარჯია და მინიმუმ 1200 ლართან არის ამ შემთხვევაში მაგალითად დაკავშირებული ეს ვიზის ამბავი, ასევე არის ემოციური მომენტი, რომ სანამ როცა კონსულთან განსხვავებაზე მიდიხარ, ცოცხალ რიგში დგები და ამ ცოცხალი რიგის განმავლობაში ჩემ წინ გაიარა რამდენიმე ათეულმა ქართველმა. სხვადასხვა პრობლემებით, სხვადასხვა მიზნებით, სხვადასხვა საჭიროებებით, რის გამოც ითხოვდნენ ამერიკის ვიზას და რაღაც მომენტში ვიფიქრე, რომ ალბათ მე უარით გამოვიდოდი, იმიტომ რომ გასაუბრებაზე ძალიან მნიშვნელოვანი არის, კარგი განწყობით იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამბავია ეგ დადებითი პასუხის მიღების ნაწილში და როცა რამდენიმე ათეულ ადამიანს უყურე, როგორ მოსდიოდა ცრემლი უარზე, როგორ იყო შემთხვევა ქალბატონი, რომელიც ჩემ წინ იყო, უარის შემდეგ ეხვეწებოდა კონსულს, რომ აი დაგიჩოქებთ და მომეცით და უფრო ისე ძაფრად დავინახე ეს, რომ ადამიანებს ამ დონეზე სჭირდებათ რაღაცეები, რომ მზად არიან, რომ მართლა მუხლის ჩოქებზე დადგნენ და ამ დროს ხელისუფლება გვეუბნება იმას, რომ თურმე ვიზა ღვთიური მანანა არ არის. ამ ადამიანებისთვის, ვისაც ეს ვიზები ჭირდებათ, რა თქმა უნდა, ღვთიურიც არის და კი დაჩოქების ღირებულება შეიძლება კონდეს ვიღაცისთვის და ამიტომ ჩემი აზრით ძალიან დასანანია, რომ თვითონ ეს პროცესი, რაც იქ ხდება, არ შეიძლება რომ საზოგადოებას ვაჩვენოთ, მაგალითად, გადავიღოთ და დავანახოთ ადამიანებს რეალურად რამხელა ფსიქოლოგიური წნეხია, რამხელა განცდებია იქ იმ ადამიანებში, რომლებიც ამ გასაუბრებაზე გადიან და ეხლა ამ შემთხვევაში თუ რამოდენიმე ქვეყნის შემთხვევაში გვიწევს ამ ყველაფრის გაკეთება, ხვალ მოგვიწევს, რომ ნებისმიერ ჩვენთვის სასულო ქვეყანაში წასვლამდე ეს პროცესი გავიაროთ. ამ რიგებში ჩავდგეთ, ეს ამხელა დისკომფორტი გქონდეს, სათარგმნი გქონდეს ჩვენი დოკუმენტები, როგორც საბანკო ამონაწილეები, ასევე ქონების შესახებ და უამრავი პროცედურაა, პროცესია, ხარჯია და ემოციურად ძალიან რთული გადასატანია, იმიტომ რომ მართლა პირადად როცა ჩემ თავზე გამოვცადე, უკვე სხვანაირად უყურებ მაგ საკითხს და ნამდვილად არ მინდა კიდე ახლიდან და კიდე დამატებით ის, რომ ევროკავშირის ქვეყნებშიც აი ამ ყველაფრის გავლა გვიწევდეს ყოველდღიურად. ეს დამატებითი ხარჯი, ემოციები იმ პირობებში, როცა ადამიანები მართლა თითქოს თითო ევროს ითვლიან ხოლმე, როდესაც ტურს გეგმავენ, ხომ? ეს რეალურად ვიზის ხარჯი, რაც ექნებათ ადამიანებს დღეს, რაც საშუალო ბიუჯეტი არის ქართველი მოგზაურის, მხოლოდ ვიზაში მოუწევთ ამის გადახდა. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს არ მოხდება და ეს დამთავრდება იმ ეტაპზევე, როდესაც მაგალითად ამ შემთხვევაში ხელისუფლების წარმომადგენლებს შეეხებათ და ხალხზე ეს არ უნდა გავრცელდეს არც ერთ შემთხვევაში და იმედს ვიტოვებ, რომ ამასობაში ამ მთავრობას და ამ წყობას ამ ქვეყანაში შევცვლით და რაღაცა უკეთესობისკენ გადავდგავთ ნაბიჯს, იმიტომ რომ ეს რეალურად ყველას დააზიანებს და მნიშვნელოვანი არის აქ ის, რომ ეკონომიკურად ამ ქვეყანას სულ უფრო და უფრო უჭირს. ყოველ შემთხვევაში ამ ქვეყნის მოქალაქეს უფრო და უფრო უჭირს და ამას ყველაზე კარგად ხედავთ ის ადამიანები, რომლებიც სერვისის გამცემები ვართ. ჩემზე უკეთ ცოტა ადამიანმა იცის ალბათ როგორ უჭირს საშუალო სტატისტიკურ ქართველს და ეს გასაჭირი უფრო და უფრო იზრდება და ანუ ხინის მომენტს მხოლოდ ერთეულებს ვამჩნევ პირადად ჩემს სივრცეში და ისიც მხოლოდ იმ ადამიანებს, რომლებიც რაღაც კუთხით გარკვეულ ესე ვთქვათ ბენეფიტებს და რაღაცა პრივილეგიებს იღებენ არსებული ხელისუფლებით და ესენი ძალიან ცოტანი არიან და უფრო დიდი ნაწილი ის ადამიანები ვართ, ვისაც მართლა გვიჭირს და პირადად საკუთარი მაგალითით რომ ვთქვა, მიუხედავად იმისა, რომ სულ მუშაობ მთელი ჩემი ცხოვრება, მაინც დღეს ესეთი მდგომარეობა დამიდგა, რომ მარკეტში რო შევდივარ, ელემენტარულად უყურებ და ვეძებ ისეთ პროდუქტს, რომელსაც ფასდაკლება აქვს და როცა საკუთარ თავზე შემიძლია ეს ყველაფერი დავინახო, ხომ წარმომიდგენია რა ხდება რეალურად კიდე ჩემს უკან და ჯიბეშიც. ძალიან რთულია. კიდევ ერთი საკითხი, რომელზედაც რატომღაც არავინ არ ამახვილებს ხოლმე ყურადღებას, ეს არის ავიამიმოსვლა, რომელიც ძალიან კარგ მაჩვენებლებს აჩვენებს ახლა და ეს ყველაფერი ფაქტობრივად ძალიან დიდი წილობრივად არის დაკავშირებული იმ ევროკავშირთან, უვიზო მიმოსვლით, იმ დინებით, რომელიც ნაკადის აქვს. რატომ ვერ ხედავს ამ მიმართულებით რისკს თუნდაც ხელისუფლება ან ხელისუფლებასთან დაახლოებული ბიზნესები, რომ ეს ნაწილიც შესაძლებელია ჩაიკეტოს და ბევრ ავიაკომპანიას მოუწევს ავიარეისების გაუქმება. მათ შორის ვიზი არსაც, რომელიც ყავს ქვეყანაში და 4 ბაზირებული თვითმფრინავით არის დღეს წარმოდგენილი. კი, ვიზი არ სავარაუდოდ მოუწევს მიმართულებების შემცირება ყველა შემთხვევაში, იმიტომ რომ
ესე მარტივად ვეღარანაირად ვეღარ იქნება და ამდენი ადამიანი ვეღარ იმოგზაურებს. ეს ერთი. მეორე, ისიც გასათვალისწინებელია, რომ რასაც დატოვებს, მასზე ფასი გაიზრდება ყველა შემთხვევაში. მიუხედავად იმისა, რომ როცა ახალი შემოსული იყო ვიზი არის, მე მაშინდელი ფასები მახსოვს და ექსტატისტიკა მაქვს და მაშინ ნამდვილად დაბალი ფასები შემოვიდა. ეხლა იგივე მდგომარეობა და სიტუაცია აღარ არის. ამიტომ მკვეთრი ზრდა იქნება მოსალოდნელი ჩემი გამოცდილებით. მე რასაც უყურებ, ის კარგი ფასები, რაც ვიზიართან ასოცირდება ხოლმე, ზუსტად იმ რეისებზეა ხშირ შემთხვევაში, რომელზეც სრული გაყიდვა აქვს ბორტის და ზუსტად მაგიტო უშვებს მე დაბალ ფასად ავიაბილეთებს, რომ სავსე აქვს ბორტი და თუ არ ჩავთვლით ახლა სპეციალური კატეგორიის ადგილებს, ძირითად შემთხვევაში დაბალი ფასი მაგით ახომე განპირობებული, თორე რეისები, რომლებიც მაღალი გაყიდვადობით არ გამოირჩევა, მაგალითად ესეთი მიმართულება იყო რიგა და ტალინიც მათ შორის, თუნდაც კოპენჰაგენი საკმაოდ მაღალია ფასი დღემდე ამ მიმართულებებზე, იმიტომ რომ ვერ წვირთავს საკმარისად და შესაბამისად საშუალო ფასი უწევს, რომ ჩვეულებრივზე მაღალი ჰქონდეს და თუ ვინმეს წარმოუდგენია ეხა რომ თუ უფრო ნაკლები ადამიანი წავა ქვეყნიდან ამითი ფრენები კიდევ უფრო გაუიაფდება, ანუ ესეც ილუზია არის, იმიტომ რომ ეგეთი რაღაცა ვერანაირად ვერც ერთ ლოგიკაში ვერ უნდა მოხდეს. მინდა ვისაუბროთ წლის ბოლოც არის და რაღაცნაირად მაინც შევაფასოთ ეს გამყვანი ტურიზმის მიმართულება, ასე ვთქვათ, როგორ ასრულებთ წელს, რამდენად აისახა საგარეო პოლიტიკური ვექტორები ჩვენს მოგზაურების ხედვებზე, მიმართულებებზე, აზიისკენ ხომ არ დაიწყო ყურება, ასე ვთქვათ, მოგზაურების ნაწილმა. თქვენ როგორ ხედავთ ბაზარს და სად აპირებთ, ასე ვთქვათ, აქცენტირებას? სხვათა შორის რაღაც კუთხით ის ადამიანები, რომლებიც ვაცნობიერებთ, რომ შესაძლოა ესეთი რისკი დაგვიდგეს ვიზა ლიბერალიზაცია შეგვიჩერდეს, რაღაცა კუთხით გადავედით აზიურ მიმართულებებზე, იმიტომ რომ აზია ამ შემთხვევაში თუ ევროკავშირთან მიმოსვლა შეგვიფერხდება, იქნება კარგი გამოსავალი სამოგზაუროდ, იმიტომ რომ აზიური ქვეყნები მაინც ვიზას ფორმალურად გასცემენ, რაღაცა განსაკუთრებული ოპერაციების გაკეთება არ გვიწევს ამ შემთხვევაში და ისედაც ტენდენციურად არის მაგის ტენდენცია, რომ აზიურ მიმართულებებზე მოთხოვნა მატულობს. ამის მიზეზი რაღაც წილად ისიც არის, რომ უკვე 10 წლეულია მოგზაურობთ და რაღაცა ნაწილმა საზოგადოების ევროპა მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, ნახა და რაღაც ახალს განსაკუთრებულს და განსხვავებულ გამოცდილებას ეძებს და მეორეს მხრივ გრძელვადიან პერსპექტივაში მაგასაც უყურებთ, რომ თუ ვიზის საკითხი პრობლემა გახდა, აზიის მიმართულებით გადავალთ. ნუ მეზობელ ქვეყნებშიც მათ შორის. სადაც ახლა შედარებით ნაკლებად ვისურვებთ, რომ ვიყოთ და რაც შეეხება წლევანდელი წლის ბოლოს, ზოგადად წლევანდელი წელი იყო რთული წელი ყველა კუთხით და მათ შორის ამ სირთულის მთავარი მიზეზი სწორედ ეს არასტაბილურობა იყო, როგორც ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებული საკითხების კუთხით, ასევე ლარის არამყარობასთან მიმართებაში, სამწუხაროდ აბსოლუტურ უმრავლესობა საზოგადოების ვერ იგებს, რატო ეზრდება თუნდაც მოგზაურობას ფასი და ამ ყველაფერში სახელმწიფოს და პოლიტიკას საკმარისად ვერ ხედავენ ხოლმე, იმიტომ რომ არ ვიცი ეს ცოდნის განათლების პრობლემა თუ რა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დამოკიდებულება, როცა ტურისტულ პაკეტს იძენს ადამიანი და უძვირდება და უფრო ძვირის გადახდა უწევს ვიდრე წინა წელს, რატომღაც ესე თვლის, რომ ამ თანხას ჩვენ გვიხდის და ჩვენ ვართ ამის უკან ტუროპერატორები და ტურისტული კომპანიები. სინამდვილეში ამის უკან ერთი ძალიან მარტივი რამ არის, რომ ლარი უფასურდება და აღარ არის საკმარისი ის თანხა, რაც საკმარისი იყო წელს და რაღაც კუთხით ეს ყველაფერი კიდე დაკავშირებულია, რა თქმა უნდა, იმ პოლიტიკურ მოვლენებთან, რაც ქვეყანაში ხდება, მაგას ძალიან დიდი ცოდნა და ფილოსოფია ალბათ არ ჭირდება და მარტივი მისახვედრია. თუმცა ეს მარტივი მისახვედრი ძალიან დიდ ნაწილს საზოგადოებისას არ ისმის და სამწუხაროდ გაანალიზების მიმართულებით რაღაცა სერიოზული პრობლემები გვაქვს ნამდვილად. 2026 როგორ უყურებთ, აი რა იქნება თქვენი მთავარი ხედვა და 2026 წელს ყველას, ვინც გვიყურებს და გვისმენს, ვეტყვი, რომ გამოიყენეთ ეს წელი, განსაკუთრებით თუ მართლა საფრთხეებს ხედავთ იმაში, რომ შეიძლება რაღაცები შეგვეზღუდოს, თუ გეგმავდით ერთ მოგზაურობას, ეხლა დაგეგმეთ 3, 4, 5 მოასწარით, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში თუ არც არაფერი არ მოხდება ეს ბედნიერი დღეები შეგვჩება და რა პრობლემა არის, მაგრამ ისედაც მე პირადად გაზრდილი მაქვს რიცხვი ჯგუფური ტურების და მომდევნო წლიდან რაღაც ბევრად უფრო განსხვავებულ მარშრუტებს ვაპირებ და ესე ვთქვათ, სარგებლობ მდგომარეობით, რომ მინიმუმ რამდენიმე თვის განმავლობაში შემოდგომამდე მაინც პირადად მე არ ველოდები იმას, რომ რაღაცა განსაკუთრებული პრობლემები შეიძლება შეიქმნას ჩვეულებრივ მოქალაქეებზე და როგორც უკვე ვთქვი, მათზე ვიზეც ეს პასუხისმგებლობა არის, თუ ვიზა ლიბერალიზაციის ამბები გამკაცრდება, მე პირადად ძალიან მოხარულე ვიქნები და ბედნიერი ვიქნები. ეს ადამიანები ნამდვილად იმსახურებენ იმას, რომ ევროპაც და განვითარებული ქვეყნებიც მათთვის ღვთიური მანანა გახდეს და ვერ შეძლონ მოგზაურობა თავისუფლად და თამამად.
ძალიან დიდი მადლობა სოფო. პირიქით, იმედი თქვენ მადლობა. დავიტოვოთ, რომ მართლაც მოსახლეობას და მოქალაქეებს არ შეეხება ეს საფრთხე. კი და ჩვენი როლი ამ ყველაფერში ძალიან დიდია და ეს როლი ადამიანებმა უნდა დაინახონ და მიხვდნენ, რომ რეალურად ყველაფერი არის ჩვენს ხელში და ჩვენ თუ რაღაცას დავთმობთ, ამაზე პასუხისმგებლები პირველ რიგში ვართ ჩვენ და მერე ის სახელმწიფო და ის მოწყობა და ის მთავრობა, რომელიც ჩვენი მოყვანილი და დასმულია იქ, სადაც არის. და გავითვალისწინოთ ნამდვილად Milky Travel-ის დამფუძნებელი სოფო დარბაიძე იყო ჩვენი სტუმარი. საქმის კურსი ამით სრულდება 17 საათსა და 40 წუთზე პროდუქტებში.